როდის დამთავრდება მოკლედ? 2013-ში თავიდან ბოლომდე, მაგრამ 2000 ამ წლის ბოლოს დამთავრდება ქუთაის, ეს ქუთაისის მონაკვეთს დავამთავრებთ. პარალელურად ვაგრძელებთ, ეს არ არის ბაიპასის ერთადერთი ნაწილი, იცით რომ ივნისში რუსთავს ვიწყებთ, მოვდივართ რუისიდან რიკოთისკენ და შესაბამისად ქობულეთის გზას ვაგრძელებთ. რაც ნიშნავს, რომ ფაქტიურად ჰაივეის მთლიანად მოვიცავთ. ესე 2013 წელს, ესე იგი ავტობანი პრაქტიკულად ჩავა სამტრედიაში. მისი 80% და პლუს ბათუმის შემოვლით. არა, ბატონო, ამ წლის ბოლოს სამტრედია გრიგოლეთს ვიწყებთ. ხო, სამტრედია გრიგოლეთი. ესე იგი რაც ნიშნავს, რომ 2013 წლის ბოლოს მისი დიდი ნაწილი. ესე იგი უბრალოდ გრიგოლეთამდე თითქმის ჩასული ვიქნებით. ესე იგი ვიქნებით ჩასული ქობულეთის შემოვლით ბათუმში, ხო ესე? კი ბატონო, ქობულეთის შემოვლით ბათუმში. ხო, მაგას და რუსთავი. ხო. და ფაქტიურად ესე პრაქტიკულად გარდა რიკოთისა, რუსთავი ბათუმის ავტობანი იქნება მთლიანად. თითქმის მთლიანად დასრულებული იქნება. პატარა მონაკვეთების გარდა. კი. და ასევე ეხლა ივნისში მოვდივართ უკვე რუისიდან რიკოთამდე. დამკვრელური ტემპებით. კი. სოციალისტური შეჯიბრი გამოაცხადეთ. ვისთან ჩვენ? რა ვიცი, ვის უნდა შეგვეჯიბროს ჩვენ? ჩვენ თავს ხო შევეჯიბრებით. ჩვენ თავს უნდა შეჯ, აი რაც უფრო ჩქარ უნდა ვისწავლოთ კეთება. კი ბატონო. არა, მთავარია რომ დავიწყე, ძალიან მნიშვნელოვანია. ესე ეს ქუთაისის აეროპორტს გაუვლის, სადაც 2 კილომეტრში, ხო? 2 კილომეტრს და 200 მეტრში. ესე როგორ რაღაცაა, ქუთაისის აეროპორტში როცა იქნება იაფი ფრენები, წელს სექტემბერში შეიძლება ქუთაისის აეროპორტი, იწყება იაფი ფრენები ევროპიდან, აზიიდან და მოგცემ საშუალებას, რომ ჯერ ერთი თბილისის აეროპორტი გამტვირთოთ და მერე თბილისიდან, ესე იგი ავტობანი პირდაპირ თბილის-ქუთაისში დაჯდება ამ აეროპორტთან ახლოს, მგზავრები წამოვლენ და სადაც 2 საათზე ნაკლებში თბილისის ცენტრიდან იქნებიან აეროპორტში, საიდანაც იფრენენ სამჯერ იაფად ვიდრე თბილისის აეროპორტიდან. და თბილისიც იძულებული იქნება ფასით დააკლოს თურქები, რომელიც ოპერირებენ თბილისის აეროპორტს. და ქუთაისის აეროპორტიც გახდება ძალიან მნიშვნელოვანი. პლუს წყალტუბოდან არის რამდენ კილომეტრი სადაც ავტობანი, რამდენ ხანში? წყალტუბოზე გაივლის ეს. ფაქტიურად წყალტუბოზე გადის ეს. ტერიტორიაზე აა და წყალტუბოში მიიბავს წყალტუბოს მთლიანად. წყალტუბოში იქნება ძალიან დიდი აღშენებლობა, პლუს პარლამენტთანაც ახლოს იქნება. არა, წყალტუბოში ვიწყებთ აგვისტოში, ფართოფრონტ შლით უკვე წყალტუბოა ჩვენი შემდეგი ანაკლია ბათუმი, სიღნაღი და ყველაფერი ერთად. კი ბატონო. და ლაზიკაც. ხო, არა ლაზიკაც ცალკე თემაა ლაზიკაც. ასე რომ იქნეს. მაგრამ ეს თერჯოლა ტერიტორია? კი, ეს თერჯოლა ესე იგი თერჯოლაში, ბაღდატში. ესე იგი ყველაფერი რაც არ უნდა გავიდე, ყველა გზა გადის, რაც ფუსქიკიზე არის, ყველა გზა თერჯოლა. ყველაფერი მიაქვს ესე დევივით თერჯოლაში აქვს. და მუზეუმ ცენტრსაც ვაშენებთ, გორში რო გავაკეთებთ. და გადაკეთდება კიდევ. ისოლის ქართული ეგ როდის იწყება? ნუ ეს პარალელურად დაიწყება ხო. ალბათ ივნისში დავიწყებთ. ზაფხულში დავიწყებთ. ძალიან მაგარი გზა იქნება. 60 კილომეტრია, 17-ია ქუთაისის შემოვლითი გზა.